რა არის სასწაული? სასწაული არის მოვლენა, რომელიც მხოლოდ ბუნებრივი მიზეზებით არ იხსნება. სხვაგვარად რომ ვთქვათ, სასწაული არის მოვლენა, რომელიც არღვევს ბუნების კანონებს. ადამიანებს სასწაულები სჯერათ, თუმცა რამდენად არის გამართლებული, რომ ადამიანმა სასწაული დაიჯეროს, საკამათო საკითხია. რადგან თუ სასწაული არღვევს ბუნების კანონებს, გამოდის, რომ სასწაული არაბუნებრივია. თუმცა ბუნებაში ვერაფერი არაბუნებრივი ვერ მოხდება. აქედან გამომდინარე, ბუნებაში სასწაული ვერ იარსებებს. ზემოთ მოყვანილი არგუმენტი საკმარისია სასწაულის ტესტიმონიაში ეჭვის შესატანად. თუმცა არსებობს ისეთი სასწაულები, რომელთაც ცდისა და აწონ-დაწონვის შემდეგ მათი რეალურობა ალბათობაზე ხდება დამოკიდებული. სასწაულის მოწმეთა მონათხრობიდან სასწაულის რეალურობაზე მტკიცება განიხილება როგორც ალბათობა ან რეალური მტკიცებულება. ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ მოწმეთა ტესტიმონია ცვალებადი და თვითშეწინააღმდეგებადია თავად მოწმეთა მონაყოლიდან. მაშინ ეს არის ალბათობა. ხოლო თუ მოწმეთა ტესტიმონია მუდმივად უცვლელია, მაშინ ეს არის მტკიცება. წერდა დევიდ ჰიუმი. თუ არსებობს აქედან გამომდინარე სასწაულის რეალურობა უნდა შეფასდეს ორნაირად: რაოდენობრივად და ხარისხობრივად. იმისათვის, რომ მეტი გაიგოთ სასწაულების რაოდენობრივ და ხარისხობრივ შეფასებაზე, ეწვიეთ ჩვენს ვებსაიტს philosophy.ge და წაიკითხეთ სტატია დევიდ ჰიუმი ტესტიმონიის შესახებ.